ეს რა სიზმარი ვნახე წუხელის, შენ გიტაცებდი თეთრი რაშებით, ქვას ატირებდა შენი წუხილი კრთოდნენ ვარსკვლავნი მოკაშკაშენი, ცხადში მიამას ვიზამდი როგორ, მერე ხომ ბევრი უნდა მენანა შენ კი, სულელი ყოფილხარ გოგო, რატომ კივილით შეზარ ქვეყანა, მოწმე გამხადე ჩემი დაცემის, რა და მათკივე უფრო იარა, მერე რა თუ კი მოგიტაცებდი, სიზმარი იყო, ცხადი კი არა.